გამარაგებას არ ვაპირებ, არც საშუალება მოიმარაგო. და როგორც იქნება, ესე ვიყიდი, მაგრამ ყველაფერი მაღაზიაში გამძვირებულია. ჩვენი ეს სტაფილო ლარიღი ზეთიღის 37-38 ლარიზე, კბილეღის 80 ლარი, აი ლიტი უნდა ვიყიდოთ, მე არ ვიცი. ბიტნა ვიარსებო. ერთი ბოთლი ზეთი 1 ლიტრიანი იყიდა 3-3.5 ლარი. ახლა ის 7-8 ლარი. ასევინა დააგდეს ყველაფერს, თორე ხალხი დაიხოცება და აჯანყება მოხდება. პანდემიამ გამოიწვია უმუშევრობა და რუეზარება მუშაობას უყელას იმან გამოიწვია. ყველას რო ეზარება მუშაობა, იქაც და აქაც. პენსიერო ავიღე ნახევარი გუშინ ინვესტი წამლებს, 80 ლარის წამლები ვიყიდე, რა გავჭამე. მაღაზიებში ყველა ფერი ძვირია, ჩვენ ქუჩაში ზივარ დაკა. ჩვენთან არაფერი არ იყიდებ, აი დილიდან აქ ზივარ ერთი ბოთლიერზე გავყიდე. პური ვიყიდო, რა ვიყიდო, რა წავიღო სახში არ ვიცი. ფული სადა გვაქრო ვიმარაგო, ფული რომ გქონდეს რა თმინდა მარაგი, ვიყიდე და ჩამ. 3 ლარიანი ზეთი გახდა 20 ლარი, როგორ შეიძლება? ხალხს ძალიან გაგუჭირდა, ყველაფერი გაძვირდა, ბაზარი გაძვირდა, მაღაზიები გაძვირდა. უკვე ხელფასის მატებას მნიშვნელობა აღარ აქვს. ამიტომ რომ საშინელი ცხოვრება გვაქვს, წინასწარ ვიმარაგე ბულღაღურს, მაგალითად მაკარონი ბრინჯი ეს თრამ დანარჩენს არა, ამიტომ რომ ყოველ წუთას ძვირდება და აღარგებულობთ ვიყიდოთ თუ არ ვიყიდოთ. ყველაფერი გაძვირდა. შაქარის გაძვირდა, ერბოს გაძვირდა, ზეთის გაძვირდა, ბენზინის გაძვირდა. მანქანა რო ყავს, კაცო რო ვერ ვიყიდოს ბენზინი. ორი დღეა დევს ეს ყველი აქა და ვერ ვიყიდო ერთი ზეთი მაინც ვიყიდო. აი რითი უნდა ვიცხო? შიშით მაღაზიაში ვერ შევდივარ და რა ვიყიდოთ? არც ვიცით რა საჭმელები არის უჟე. დოლარია ჩვენი ვალიუტა. არის ლარი ხო? რატო? სადი მიდის ეს როგორ იწევს და იწევს მაღლა? ვიში ბრალია? ჩემი ბრალია? ყველაფერს მოემატა, რას არ მოემატარო? შემოსავალი რო ხალხს არ აქვს და რო ემატება, ეგ არის ძალიან ძნელი საცხოვრებელი. ლიტრა ზეთი 10 ლარი ხდება. პურის ქვილი ამ წუთში 70 ლარია, იძახიან 100 ლარი უნდა გახდესო. შაქარი მომატებულია. ყველა რაც აუცილებელია მარილი, შაქარი, პურის ქვილი, ზეთი. ხომ შეიძლება აი ამაზე ფასი არ მომატოს. აი უკიდურესად აი ეს გვიჭირს.